სახლში ვარ. როგორი იყო შენი გასეირნება? მაგარი იყო. კაფეში წავედი. ისეთი გემრიელი ბურგერი ვჭამე. მეც მინდა ბურგერი. შეგვიძლია პიცა შევუკვეთო? რა თქმა უნდა. ამილკა, რა გაქვს კლაუზე? არ ვიცი, შესაძლოა კოღოს ნაკვენია. ცოტა ადრე არ არის კოღოებისთვის. ყოველ შემთხვევაში არ უნდა მოიფხანო. შევეცდები. ამილკა, გახსოვს რომ ჩემი ჩანთა მოგეცი? დიახ, ჩემს ოთახშია. შაბათს კასტინგი მაქვს და მჭირდება. შეგიძლია დააბრუნო? დიახ, ახლავე მოვიტან. აბა, სად არის ეს ჩანთა? აი აქ არის. მეთკინა. რა გიდევს მან? დაგურები? ბოდიში, ხელი ძალიან მომექავა. ისი ბრალია? ნება მომეცი ვნახო. ამილკა, რა გაქვს ეს ხელზე? არ ვიცი. ნება მომეცი ვნახო. რა საშინელებაა? რა სახის დაავადებაა ეს? სწრაფად უნდა გამოვიზახოთ ექიმი. არა, საჭირო. თავისით გაივლის. ხუმრობ? არ მგონია ამას თავისით გაიაროს. დიახ, თუ ეს არ განიკურნა, ხელი უნდა მოიჭრას. მოვდი, უბრალოდ წავიკითხოთ დაავადების შესახებ ინტერნეტში. ჩვენ არც კი ვიცით რა ქვია მას. ჩვენ უბრალოდ მსგავსინავე ფოტოთი უნდა მოვძებნოთ. კარგი, მე ახლავე მოვძებდი მსგავს ფოტოებს. იპოვე ეს რა სახის დაავადებაა? ეს ფოტო დაბლოკილია. მიზეზი შოკის მომგვრელი შინაარსია. ინტერნეტში ვერ პოულობ. ექიმს უნდა დაურეკოთ. გამარჯობა, მობრძანდი. შუადღე მშვიდობისა, ექიმი გამოიძახეთ? დიახ, იჩქარეთ. სასწრაფოდ გჭირდება თქვენი დახმარება. სად არის თქვენი პაციენტი? შემოდით, მისაღებში გელოდებათ. მაჩვენე სად ტკივა? უბრალოდ არ შეგეშინდეთ. ბევრი დაავადება მინახავს, არაფერი შემაშინებს. და რა არის ეს? ეს ჩემი ხელია. მსგავსი არაფერი მინახავს. მე ვფიქრობ, რომ თქვენ გაქვთ მეცნიერებისთვის უცნობი ახალი დაავადება. ვაუ, როგორ გამიმართლა? ხელის განკურნების ორი გზა არსებობს. პირველი არის მისი მოკვეთა. არა, მე წინააღმდეგი ვარ. ამ გზით თქვენ 100%-ით განთავისუფლდებით ხელი დაავადებისგან. მჭირდება. ამის გარეშე არ შემიძლია. შემდეგ მეორე გზა არის მედიკამენტები. ეგ მინდა. მაგრამ გაფრთხილებთ, დაავადება უცნობია და მედიკამენტება შეიძლება არ იმოქმედონ. სტად ღირს. ახლა კი ვაპირებს, კლაუზე სახვევი მოგახვიო, რომ სხვები არ შეშინდნენ. და შეეცადე რომ არ დაძაბო მკლავი უახლოეს დღეებში. კარგი, და თუ რამე დამჭირდება? ნება მიეცით თქვენს მეგობრებს იზრუნონ თქვენზე. კარგი, ექიმო. უმჯობესია საერთოდ არ წამოდგეთ საწოლიდან. წინააღმდეგ შემთხვევაში დაავადება გავრცელდება. მიხარი, გადამდები არ არის? არ ვიცი, შესაძლოა. კარგი, უნდა წავიდე. თუ გადაიფიქრეთ და ხელის მოჭრა გადაწყვიტეთ, დამირეკეთ. რანაირი ექიმია, არაფერი არ იცის. დიდი წადი აფთიაქში, გთხოვ. რატომ მე? ვერ გაიგონე? სახლიდან გასვლის უფლებას არ მაძლევენ. კარგი, წავალ. ასე იყოს. აბა რა თქვა ექიმმა? მისი თქმით დაავადება უცნობია და მან თქვა რომ ეს შეიძლება იყოს გადამდები. გადამდები? ლუნა, სად მიდიხარ? მე არ მინდა ინფიცირება. კარგი, და შენ მოგიწევ ჩემზე ზრუნვა. კარგი, და რა გინდა? მომიტანე რამე საჭმელად და ჩართე ტელევიზორი. ტელევიზორის ჩართვა თავადაც შეგიძლია. არ შემიძლია. კლავი მტკივა. კარგი, რისი ყურება გინდა? არ ვიცი, YouTube-ზე გადადი. მიავირჩევ. მოიცადე ამის რომ მე არა მაქვს. კლავი ძალიან მტკივა. კარგი, ყველაფერს გავაკეთებ. შემდეგი. მოიცადე, დატოვე. ტრეილერია, ვიდეოს სრული ვერსია ერთ კვირაში გამოვა. ერთი კვირა, ამდენი დრო არ მაქვს. არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია. სხვა რამის არჩევა მოგიწევს. არა, დაურეკე ბლოგერს და უთხარი ახლავე გამოაქვეყნოს ვიდეო. და თუ ის არ დამთავრდება? კლავი მტკივა. ძალიან დიდი ხანიც აღარ დამრჩენია. კარგი, ვეცდები.
გამარჯობა, მისტერ ბისტი ხარ? ამაკა კარამელკა ითხოვს, რომ ახლავე გამოვაქვეყნო ახალი ვიდეო. უთხარი მას დაავადების შესახებ. მას უცნობი დაავადება აქვს. ერთ კვირაზე მეც ვერ გადარჩება. მადლობა. ახალი ვიდეო უკვე არხსია. მაგარია, ჩართე იგი. მორჩა, შეიძლება ახლა წავიდე? დიახ, ჯერჯერობით. ბუნა მომიტანე სასმელი. რას აკეთებ? არ მინდა გავრისკო უცნობი დაავადების გადადება. და ახლა რა? მე ვნიშნავ საშის ზონას შენს ირგვლივ. გონი გადაჭარბებული რეაქცია გაქვს. არავის მოუშვებს, სანამ არ გამოჯანმრთელდები. შენ აქ უნდა იყო. და თუ მომიდება ჩემს ოთახში წასვლა? გამორიცხულია. ჩვენ არ შეგვიძლია დაავადების გავრცელება სახლში. კარგი, სანამ კარგად გავხდები, მომემსახურები. რა არის ეს? რადა? უნდა თქვა, რომ აქ არის საშიში ზონა. სისულელია. არ ამგონია ეს დაავადება გადამდები იყოს. აი, მიიღე წამალი. რატომ მიყურებ ასე? ისეთი გემრიელი ტორტი გაქვს. დიახ, სახლისკენ მიმავალ გზაზე ვიყიდე ჩემთვის. კლავი ძალიან ტკივა. ასეთ ტორტს მე ალბათ ვეღარასდროს ვეღარ შევჭამ. კარგი, აიღე. მე კი ახალს ვიყიდი. მადლობა. სანაცვლოდ შემიძლია მოგცე ჩემი კოკა-კოლა. აიღე. ლუნა, რას აკეთებ? მის ტალივაზე არც იფიქრო. ქსუს დაინფიცირდე? კარგი რა, ამელკას ტორტი გავუნაწილე. მან კი კოკა-კოლა მომცა. მაგრამ მასში შეიძლება იყოს ვირუსები და ბაქტერიები. მეორე პაციენტი არ გვჭირდება. კარგი, მესმის. თუ რამეა ზევით ვარ. შუადღე მშვიდობისა, პიცა მოვიტანე. პიცა შეგვიკვეთია. დარწმუნებული ხართ? შეკვეთა მაქვს ლეოს სახელზე. შეცდი. ლეო მეზობელ ქუჩაზე ცხოვრობს. მე შემეშალა ბოდიში. მოიცადე, როგორი პიცა გაქვს? პეპერონი ყველით. მე სიამოვნებით შევჭამდი ეგეთ პიცას. ისა თქვენთვის არ არის. მე არ შემიძლია მისი მოცემა. რა სამწუხაროა, მე ვეღარასდროს ვეღარ შევჭამ პიცას. ზუსტად იგივე პიცა შეგიძლიათ შევუკვეთოთ ჩვენთან. დღეს ჩემი ცხოვრების ბოლო დღეა. რანაირად? რა მოხდა? მე მაქვს უცნობი დაავადება, რომლისგან ყომდებაც შეუძლებელია. რა კოშმარია? იცით რა? აიღეთ პიცა ჩემს ხარჯზე. რაც შეეხება თქვენ კლიენტს? მე მას ახალს მიუტან. ეს თქვენ უფრო გჭირდებათ. მადლობა. მაგარია, უფასო პიცა. ამაკა, დაარეკავ შენ მამასწავლებელმა და მკითხა როდის მოხვალ სკოლაშიო. არასოდეს. რატო? აზრი არ აქვს. სიცოცხლის ბოლო დღის სწავლაში გატარებას. ამაკა ძალიან ცუდადაა. სკოლაში ვერ მოვა. 10-იანები ერთი წლის განმავლობაში? ოქროს მედალი? გილოცავ. ახლა შენ ხარ სკოლის საუკეთესო მოსწავლე. მაგარია. კიტი, ჩამოდი. შენი დახმარება მჭირდება. რა მოხდა? ჩემი ბალიში არასასიამოვნოა. თხო დაარბილე. შენ თვითონ არ შეგიძლია ამის გაკეთება? არ ვიმტკივა. დაგავიწყდა? ასე ჯობია? დიახ, უკეთესია. მადლობა. კიტი, შენი დახმარება მჭირდება. მოდი აქ.
მომეცი ტელევიზორის პულტი, ხო? ძალიან ახოსა. ლუნა მიგზავნოს საკარანტინო ზონიდან გასვლას. სულ ესაა? დიახ, მადლობა. კიტი, ჩამოდი. შენი დახმარება მჭირდება. რა არის ამჯერად? დაამატე ყინული ჩემს სასმელს. ამილკასი არაფერშთვის ნუ დამიძახე. ეს არაფერი არ არის. ცივი კოლა გაცილებით გემრიელია. ჩიქარ მომეცი. აქ არის ერთი კუბი, მე კი ორი მინდა. არა უშავს, ერთით საკმარისია. საჭმენი აღარ გვაქვს. კიტი სომთხოვო გაბრაზდება და ლუნა აქ არ არის. ლუნა მე ვერ დამინახავს. ასე რომ მე უნდა წავიდე აქედან. ამოკა, სწრაფად დაბრუნდი საკარანტინო ზონაში. კარგი, მაგრამ სამზარეულოში უნდა წავიდე. გითხარი, აქ ორობას ვერ დატოვებ. აქ იყავი. მაშინ ჩიფსები მომიტანე. მაგარია, ახლა გატეხილია. სხვათა შორის შენი ჩიქა მჭირდება. აი, დადე ის ზომის კიდეზე. რასაკეთებ? ვირებ დაავადების ნიმუშს შესასწავლად. რატომ? ეს არის უცნობი დაავადება. მინდა გავარკვიო რამდენად საშიშია. მოგცემენ $1 მილიონ? ვისთვის? შენ აღმოაჩენ ახალ დაავადებას, როგორც მეცნიერი, შემდეგ კი შეგეძლება რომ სახელი დაარქვა. ლუნას დაავადება? არა, მადლობა. ამას ლაბორატორიაში წავიღებ. ვა, ლუნას უკვე ლაბორატორია აქვს. მაგარია. აბა ვნახოთ რა პასუხები ექნება მას. არ შემიძლია ამილკამ შემამცნიოს, წინააღმდეგ შემთხვევაში ის კვლავ მომცემს დავალებას. ოპს, კიტი, ზუსტ დროს მოხვედი. კარგი. ხო, ახლა ვეღარ გამოვძრები. უბრალოდ შენი დახმარება მჭირდება. კარგი. იმედი მაქვს ამჯერად გჭირდება რაიმე მართლაც მნიშვნელოვანი, არა? ძალიან მნიშვნელოვანი. შევადგინე სურვილების სია. რა სახის სურვილების სია? ისი გაკეთებას მინდა მთელი ცხოვრების განმავლობაში. წასვლა პარიზში, ცეკვა მექსიკაში, პანაობა ოკეანეში. რა მოხდება თუ დაავადება არ გაქრება და სურვილების ასრულებას ვერ შევძლებ? ეს ყველაფერი დიდი ფული ჯდება. ძალიან ბევრი. ამდენი არ გვაქვს. კარგი, მოვიფიქრებ რამეს. როგორ ვიშოვო ამდენი ფული? მართალია, სამსახურს ვიპოვი. სად მიდიხარ? ბილეთების ფულის გამომუშავებისთვის გზა უნდა ვიპოვო. მე ვიმუშავებ კურიერად. სამსახური იშოვე ჩემს გამო? რა საყვარელი ხარ? ო, პირველი კლიენტი. წავედი. წარმატებები. მას ნახოთ რა გვაქვს აქ. ვაიმე, ბაქტერიები ყოველწამს მრავლდებიან. ამაკას დაავადება ძალიან გადამდებია. სახლში ვარ. იშოვე პარიზის ბილეთების ფული? მოდი ახლა გადავითვალოთ. ო, ეს არ არის საკმარისი პარიზისთვის. რა სამწუხაროა და მექსიკისთვის? და არც მექსიკისთვის. მხოლოდ კაფეში წასვლათაა საკმარისი. კაფეში წასვლა თქვი? წასვლა? კაფეში. ახლა არის ასეთი სურვილიც. მონდი შევასრულოთ. რაც შეეხება შენ ჯანმრთელობას,
სეირნობა კარგია ჯანმრთელობისთვის. და შენი იზოლაცია? სირენა რომ გამორთოთ, ლუნა ვერაფერს შეამცნევს. სირენა გამორთოთ? ო შესრულებულია, შეგვიძლია წავიდეთ. ამელკა. ოღონდეს არა. ამელკა სათხარ? ჯანდაბა, ვეცდები დაურეკო. მან ტელეფონი სახლში დატოვა. იმედია მალე დაბრუნდება. დიდი გასეირნება მქონდა. დიახ, კაფეში წავედით და მაღაზიისთვის ფული დარჩა. კურიერებს თუმე კარგად უხდიან. გამიმართლა, დიდარი კლიენტი მყავდა. ჩაი დამიტოვა. სად იყავით? ამალკას სახლიდან გასვლის უფლება არ აქვს. ო, მას შენიშნა. კარგი რა. კარგი იყო ამალკას გასეირნება. დიახ, სიარული ხელს უწყობს გამოჯამრთელებას. სხვათა შორის ლუნა, როგორ მიდის ტესტები? ამალკას აქვს ძალიან გადამდები დაავადება. მას შეუძლია დააინფიციროს მთელი მსოფლიო. კარგი რა, აჭარბებ. ასე არ იქნება. ბიოლოგიას კარგად ვსწავლობდი. და ვიცი, რასაც ვამბობ. ო, მხოლოდ იმიტომ, რომ წარჩინებული ხარ, ეს არ ნიშნავს, რომ მექიმიც ხარ. კიტი, შენი მკლავი. რა სჭირს მას? შენ მას სულიბ ხარ. ალბათ კოლჰომ მიკმინა. ოღონდეს არა. მე გითხარი, ძალიან გადამდებია. რა მოხდება ახლა? არ მინდა მოვყვდე. დამშვიდი, წამლები გვაქვს. ისინი დამეხმარებიან, არა? ისინი დაგეხმარებიან 70%-იანი ალბათობით. სად არის დანარჩენი 30? დამწმუნებული ვარ 70-ში შევალ. დამშვიდი, მე პანიკაში არ ვარ. მართალი ხარ, უნდა დამშვიდე. ახლა რა უნდა ვჭირდა? იმედი ვიქონიოთ, რომ ამალკას სხვა არ დაუინფიცირებია. ახლა კი სწრაფად გადადით საკარანტინო ზონაში. ახალმა უცნობმა დაავადებამ მოიცვა მსოფლიო. დედამიწაზე 100 მილიონი ინფიცირებული გვყავს. მეცნიერებს მთელ მსოფლიოში აინტერესებთ, რა სახის დაავადებაა ეს და ცდილობენ იპოვონ სამკურნალო საშუალება. ჩვენი საქმე ცუდადაა. ჩვენ ყველანი მოვკვდებით. ნუ აყვევი პანიკას. როგორ თუ პანიკას? მათ თქვენს რომ წამალი არ არსებობსო, მაგრამ რაც შეეხება ექიმის მედიკამენტებს, ეს მხოლოდ კამფეტია. საწუწნი რომ დაგამშვიდოს. რა უნდა ვქნათ? თქვი რომ გადაგვარჩენდი. შენ ყველაზე ჭკვიანი ხარ. შესანიშნავი მოსწავლე. შენ თვითონ თქვი რომ ექიმივით ნუ იქცევიო. უბრალოდ ხუმრობდი. შენ უნდა გადაგვარჩინო. ჯერ ხელები მომაშორე. არ მინდა დაინფიცირება. კარგი, მაგრამ შენ იპოვი განკურნების გზას. ვეცდები და ამასობაში თქვენ აქ იყავით. რა უნდა ვქნათ? გავერთოთ, რა თქმა უნდა. სამყარო სახსასრული შეიძლება ჩვენს გამო მოხდეს. მით უმეტეს, ინტერესით გავატაროთ ბოლო დღე. მოვაწყოთ წვეულება. ჩვენ უყურებთ სატელევიზიო შოუებს, ვილაპარაკებთ ბიჭებზე, შევჭამთ პიცას. პიცას შეუკეთავ? დიახ, მე ვიცი ვის უნდა დაურეკო. გამარჯობა. პიცის მიწოდება. ეს არის ის, რაც ჩვენ შევუკვეთეთ. და მე შენ მახსოვ ხარ. შენ ხარ იდუმალი ავადმყოფობის მქონე გოგონა. ახლა ორნი ვართ. იქნებ შევგვიბრალოთ და ფასდაკლება შემოგთავაზოთ? მოიცადეთ, თქვენ ორმა მსოფლიოს ნახევარი უცნობი დაავადებით დაინფიცირეთ? არ ვიცოდი რომ ასეთი პოპულარულები ვიყავით. ნამდვილად შენ ხარ. ტელევიზორში ვნახე. მორჩა ლაპარაკი. პიცას ვერ მიიღებ. ვაიმე, როგორი გაბრაზებულია. პიცის გარეშე დავრჩით. ისე მორჩა მეტი აღარ გვაქვს. შეგვიძლია მაღაზიაში წასვლა? მაღაზიაში არ შეგვიშვებენ. რატომ? ყველა მისის ჩვენი დაავადების შესახებ და ეშინიათ ჩვენი. ძალიან ცუდია. იმედია ლუნა რამეს მოიფიქრებს. წავიდეთ რომ ვნახოთ. ლუნას არ უყვარს შეწუხება. მსხილად ვიქნებით. ძალიან ჩუმად. მოდი წავიდეთ. ამ ხელსახუცზე არსებული დნმ დაგვეხმარება დაავადების განკურნების გზის მომზადებაში. მაშასე, ახლა დავამატოთ სამკურნალო მცენარეები. ვიტამინებსაც დავამატებთ.
ვა, ეტყობა სერიოზულად ეკიდება საქმეს. მოდი წავიდეთ აქედან, სანამ ის დაგვინახავს. წამალი მზად არის. ახლა მე შემიძლია თქვენი განკურნება. როგორ მოახერხე? ეს დაავადება დიდად არ განსხვავდება სხვებისგან. რას ნიშნავს იმას, რომ წამალი მზადდება ანალოგიურად. სასიამოვნო შუნი აქვს. დალიეთ ეს ნახარში. გაგაჯანსაღებთ. ვერაფერს გრძნობ და შენ? არც მე. ნახავ ხელი როგორ მოქვს. ლავი ჯამთელია. მე ჯამთელი ვარ. ანუ ჩემიც? ანუ მეც ჯამთელი ვარ? მაგარია. შენმა წამალმა იმოქმედა. გენიოსი ხარ. უბრალოდ სკოლაში კარგად ვსწავლობდი. შუადღე მშვიდობისა, დიდი სიახლე მაქვს. მე და ჩემმა კოლეგებმა გადაწყვიტეთ, რომ პაციენტების ხელების დაჭრა ზედმეტია. რას ლაპარაკობთ? ამიტომაც ვიშრომეთ და თქვენი ავადმყოფობის წამალი გამოვიგონეთ. აი ეს არის. ექიმო, უკვე ჯამთელი ვარ. როგორ? ეს შეუძლებელია. ჩემმა მეგობარმა გააკეთა წამალი. რა? შენ? მე შევისწავლე დაავადება. შევძელი მისგან წამის გაკეთება. ვა, შენ აუცილებლად უნდა მიიღო ჯილდო. გელოდებით ჩვენ საავადმყოფოში. დაგჭირდება თქვენნაირი ადამიანები. კილოცავ ლუნა, რა სახის ჯილდოს ისურვებდი? ჩემთვის საუკეთესო ჯილდო არის გამოწერების მოწონებები. გაიგეთ ბავშვებო? დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ნახვამდის ყველას.